Քանի մողովի դարք ակտուս է, չույն իսը մորիգի կադացի մամու պոտկաստոտիկի բրունդևիտ, թովլիտը բանիստան էրթատ, բաճի ալիրել գողութի դա, բեբերի, ոգի, գելի, գելի, դատո դամա բերը, հաշույիտ բիճա, որ ոգոր խարդ, ծայան մա ինտերեսեմս դա, ո Որիվ է մոնացիլովաս գեպուլոտ մեր որոյ սեզոնշի։ Մոսկաբո դիշի։ Հավիս ակայի պոտ։ Մոնացիլովաս մե ծոտաս խոպանշում կրա։ Իրվել իրահունդը բիս բիտեպշի դա ես, ամաս ուծայուս ամ բիտեպիս։ Հոստի ունախետ խոյնի դա գիլոցավտ հատի աթաս գանումցերս ասից դա Մարա անու մայից խվելա բից մողուսմին է, մերը թապիտան մողուսմին է գիտեղ խողազի խարդա, անու մեմ ապշեյալույց հոտիրա, առոշ են բիտեպ սակետև դարաղաց խողազի խարդա, սանամ սեզոնի դա իծ խեպոտա, ռոգավի գերո թորլիս բիտ իստույսած ձալիան դիդի մատլոբա, դա ասեղ է ձան դիդի մատլոբա, վլետրենց իմ իստույսրո դագույթ մոյս մագարի սիրծ է, այդ չու էրո ես է կոնպորտուլած խետուարդ, դա պահասով տերտման է չի։ Ձան դիդի մատլոբա, Մարճանց ենց մոմաս պիցավար, անար պիցավար Արի պիցոց մա, գեր չանց Ույ Պիցով մեր աշեմից լիամ այդիս դասպան, իսա հրակվ է, դարի կոմ է, բա Մագիսի ար Ատոլ Երդ սամոցի պրոցենտի մադրիդիստա, միտոմ սանշվալում ումունցիտրով մետ ուղթումատը չեմպիոն դա լիգան միլում Մոդի չեմ գավում ծարյուս մադրիդիստա, արդավուզախով մեպ էղ ուրսովշի արող ուրեպ մարա շենք ար մադրիդիստա Հայալուրատ գեղանդել ծտարի գոս մտավար թեմ ասե դկեն ունդը կաղ ուրեպինած դկեն տավեպս էր, հայալուրատ չյենի Սարկ է ստուդի աշի Երդերդի մեին ամբավի խոարի դա, ռո տեպեպս ուրեպինը տավի են բետլեպս մոգ խավուզդա Մարա չույն հագել այտեմի ամովիրի ես ձմովոտը բետլի կագի կերս Անու իսե դավջ էրիտրով շեն ամասխտեմի իրա խողոցի խարած է այդ գարիատի է Արա բույջ ու խումր է, այն պետելի միսի ուղում է Եգրեկի էր արից մարո մարդլ այգրի դավուջ էրիտրով ջերշեն խար մերեշեն անում հայլայիտ էվի կաք համաջրելի դա գիտերդ խելնդը դամեպիք սիրեբինա այս ոլավերի ուիճովելի ռո
ესე ვიტყვით. სხვანაირად არა. ჯერჯერობით რა, სეზონის საუკეთესოებელი ყო პირველ სეზონს თუ გაიმეორებთ, არ ვიცი. კორიცის ხოლმე რა. პირველი მომენტი არის, როგორც ვიცი, თოვლის რაუნდი, ხო? თოვლის ვიტო არ ჩართულაც. სუტოვლის რაუნდებია. შეგეუნება რაღაცებს. ნახოთ. Let's go. საუკეთესო მომენტი. ეს არის underrated funky. ვიტო. ეს ცოტა იყოს ვერ და ამღან ჩემები ისრიან ტოპივით. ანუ ტოპი და სამგავებელია. ანუ ტოპი დან მაინც. შავ, შავ, არა, ტოპი ვიტისვრიან. ტოპით კი არის ვრიან, თვითონ ისვრიან. ხო, თვითონ ისვრიან ტოპი. Like words. აი, გეშენა. ჩართე ხა. Вообще, რო რამეა აგერ? კაცი, ვიტირებია. ვიტირებია. და შეგძლიათ ყველაფერი კითხოთ, აი ამას და დაწმუნებული ვარ, რომ სწორად აგიხსნის ყველაფერი. გახსოვს ბაკურიანში რა დაგვემართა? Soundcheck-ზე რო ივენტი რო ქონდა, პატარა ივენტი, ნუ რა ივენტი მაგრამ Soundcheck-ზე დამავიწყდა ჩემი ტექსტი რა, მინუსზე ვბაზრობდი. როგორ არ მახსოვს რა. მინუსზე ვბაზრობდი ჩემი ტექსტი, დამავიწყდა შეჩემა და ანუ არავინ რო არიცოდა ისეთი ტრეკის ტექსტი გამახსენა, ამანდა, რატო იცი? მეთქი, შენ ძმამას მიცავარ, ჩემი ტექსტი. ეს იცის ერთადერთი, მეთქი, ვინც ბიტი დამიწერა ძმა? და ის კაცი, რა ვიცი, ხა სადა აღმერთ მოუცხის? მოსკოვებში. Сейлю. Ара дишю. Ара кве, ара кве интригаш. Ара кве. Ესე მოიგეთ. აუ, ეს მაინტერესებს. ეს ვერ დაამუღამეთ. მე დავამუღავ. დაამუღამე. მე დაამუღავე. ვარ ლირიკული ბომბა, მაგაზე გეუნება. არა. არა. ბიჭო, ზუსტად ის ჩვენი იმიდან არის. ხო. ჰაიდონ ჩვენი ტრეკიდან. აა, ხოლმე, ხო. ხო. რომელი შენ თქვის, კაისთან ვარ ლირიკული ბომბა და მაგაზე გითხრა. ხო და მაგაზე მითხრა, მაგრამ ფლოვარი როგორი წება და მოიტყუებ თავს, რომ ბომბი ხარ. ბომბი ხარ, მაინც ვერ აფეთქდები. ო, ბაზა, აი მენა. საქმეს ვერ ჩერდები, სასურველთ. თემებს ვედები, მოიტყუებ თავს, რომ ბომბი ხარ, მაინც ვერ აფეთქდები. ო, აი ეს მისმინე ძმა. რაგაკიდან, რაგაკიდან. ოში. ძალიან თისლობა იყო ძმაო. ანუ ყველაზე მაგარი რა იყო, იცი? ყველაზე მეტი ემოცია ამბეთს და ხო, ანუ მე მაგას ვიცი. ძაიმინე ძმა. ემოცია იყო вообще განსხვავებული რა. იმიტომ რომ დარბაში ალბათ ერთი კაცი არისო ისეთი, ვინც განაპროსტა თავს აქნევდა, ვინც არ ხტუნავ, ანუ ყველა ხო, ყველა ბაუნსობდა, вообще ყველა ბაუნსობდა და ეგ იყო ჩემთვის როგორი მომენტი, იცი რომ ბიჭო უკან ხო არ ვიცი რა ხდება რა რეალურად, მაგრამ ვაკეთებ ბარნაუტს ისე რომ დავიწყე და ანუ ფეხები ხო მიდგას რა და რო ხტები რომ სუნთქო აღარ სუნთქო თუ აღარო ქაჩავ. გავჩერდი ხო ახლა ტურნეს შევაჩერე რა და ჩემი ბაუნსის და მიწის ვრას უძნობ შენს მომას ვიცავარ ოთხაზე კაცი დახტუნავს რო ხტება მეთქი ძმაო ეგ იყო როგორ აუხსნათ როგორი ბეთლი იყო მეგობრული ა მარა ისა თოვლი არ დამევასა და გეი არ ვარ რო რამე აი პინო აი რაღაცა უნდა რომ თქვა. უფ. აბა. არ მომენტზე გააჩერეთ არ. აი უეჭველი უნდა გააჩერებინა ამ მომენტზე, იმიტომ რომ როგორც კი ეს მომენტი დაიწყო და გამახსენდა. ჩემი მეორე რაუნდი არ მომწონდა ვაფშე. შენ დაბეცი. ჩემი პირველი რაუნდი არ მომწონდა. აი პირველ რაუნდზე დღემდე ჭკუა მეკეთებ. პირველი რაუნდი, ნუ არა, მეორე რაუნდი არ მომწონდა მეც. მაგრამ არ მომწონდა მეორე რაუნდი. მეორე რაუნდი არ მომწონდა მეც. ჩემი აზრით რა.
ხო, მე უნდა არ მაინტერესებს თქვენი აზრი. ხო, იძახოდნენ რომ აი მოსკა დრილისთვის არის და რაღაცა და კაროჩი დრილი უნდა აკეთოს და ჩემი აზრით დრილი თოლი უფრო გააკეთა მესამე რაუნდში ვიდრე მე. აკეთე დრილი. კომენტარებში #თოლი აკეთე. არა, მეორე რაუნდი არ მომწონდა ჩემი და ო რატო ვაზროდი იცი მეორე რაუნდზე რომ ყველას მეორე რაუნდი მოეწონა და რატო? იმიტომ ის გახდა mainstream. Yes. არა, ეს რაუნდი ამ რაუნდზე ვაფშე მეც მეთქი ბაზარი არა. ოპა, გამოსა. წავიდა. აი ბარკალი ჭამე ძმა. აუ ბარკალი. ეს აა ეს ფრთებია თქვა. აა ეს არის ორი ადამიანი. არ ფეიოს და ბარკალი. ჩვენი ფარი. კორცი კონდენიკი და ციხეში. ეს რა დასი? ხუშინებს თუ? სამი წლის ხარ ძმა შენ? 31. 31 წლის. მე ვარ 19. ეუწევს 20-ს არის ყავი ძმა სეზონში რომ მოხვედი? 20-ს ვარო მითხარი და სვიცა. ხაბა კი არ გატყუებ. რა 20-ს? ყველაფერი მოვასწარე. 20-ს ვარო მითხარი ძმა. აი დაიკიდე. რა ვიგრე მითხარი და რა გავა. როცა მე დავუწყე და მითხარი მოხვედი კარნეში. ერთად დადიოდი ბაღში, ანუ დავთვალე კარნეში. სამი წელი პირველად როდის ვიტყანები მეთქო? ეს უეჭველი ბაღში დადიოდა მეთქი პირველად დავიტყანაური. ანუ ვიმლა ჩუ პანჩია ბიო მაგრამ ვაინტერესებს ტრუშიტი ტრუში ტრუში კარკარგი ბოში აგიორდეს ტოში ეს ერთერთი ტოპია პანჩებინა ფრენდლი ფოლი ან ტოპ მენაჩინ ხუედე მე ყველაზე მეტად რომელ ლაინ მივასება იცი? აბა რომ წამეკითხე შორის დებულები მაინც უგებდი და ამ დროს მიმებში ე ე ე ა აუ შენ თვითონაც თქვი რომ პირველი ბეთლი არისო ჩემი სისულელი რა მარა აუ მე მე პირველი რაუნდი იყო თუ მესამე რაუნდი არ მახსოვს შეყვანა. ო, მესამე რაუნდი შეყვანა. მესამე რაუნდი. მე პირველეს მირჩევნია. მე ორივე ბეთლში ესე გამომივიდა რა. ანუ დაახლოებით ვიცოდი რომ ყველაზე კაი რაუნდი უნდა იყოს მესამე და გამიზნულად ეგრე გამომივიდა რომ ყველაზე კაი რაუნდები მქონდა მესამე რაუნდები რა. ორივე ბეთლში მეორე რაუნდები არ მომწონდა. პირველ ბეთლში წვედესთან და შენთანაც მეორე რაუნდები არ მომწონდა ჩემს. ორ ბეთლში არ მომწონდა მეც ჩემი მეორე რაუნდი. ბჭო, რის იბრალია? ერთი ტაასთან არ მომწონდა და მეორე შენთან. ხო, აი მეც ეგრე. სკაისთან მომწონდა. რის იბრალია? დაწერეთ კომენტარებში. მაგრამ სკაისთან ჩემ ბეთს ხარ უყურებ, თვალებს ხუჭავ ხოლმე. ყურები უნდა დახუჭო. ან თვალს რატო ხუჭავ? კაი, რა ვაძგინდეს და ხო? მეორე ეს რაღაცებს ვაკეთებდი, ეს ყურება არ მინდა. აო, და ის კიდე, ო, თვალები რომ ამიხრო, ვერ გავიგებ რამელი თქვენგან იდება. აუ, იმან არ უშვებს რა იმას ხვაზე ხარ შანს. ბიჭო, ხო, აგვიყოლა იმას. რა გინდა პელე ძმა? შენი ბრალია. რატო? და არ გეთქვა ბედანი კი ერთად რაღაც ფიქრობდო და არ მოხდებოდა ეგრე. ნერვოთ ვიქრობთ. ათაში ერთხელ სულ კი არა ძმა ის ფლევებში ფლევები მაქვს რა ვიცი მაგრამ ქვეყანა ეს ლევო 1000 ლარი ღირს გუშინ ჩემ ბავშვს მივეცი ერთი კვირა წვითავს შენ თუ იცი რეპერს რო პროსტატა აწუხებდეს რა ერთმეობა კაი არ მინდა ეს კაცი გაუშვი აი ეს გიგი ეს პირველია პირველია დავტრიალებს ანამ ძინავს მე ამ ძინავს ყავა დილი ბავშვები და მერვე მილი ამიტომაც მინდა მილიონ ეგრე დაიბადა სტილი ბიტიდან ბიტებზე ყოველდღე თეთრი ვარტოლი დატენილი ბოლომდე მოვედი პროექტში იმისთვის ვანახო სტილი ამ ძუკნებს დავაჩვენო დონე აკვარდა ჩემი ოპონენტი ხვედე სიჩქარე კი ყორ შეიკარი ღვედი მე რა მახსოვს მე მჭირდება
Smobaz gapitse vera vera nairi axsna ver upove. Ra, mitkhari? Tots qapirosa da bolili var tushi. Mtsqnerši. Tqvila izgrenska. Es is ishi. Ega. Aha. Tsar vitsi ra unda. Ანუ, როცა ძალიან დაბოლილი ვარ რა, მაგას ნიშნავს. აი, მწნერში დაბოლილი, აი ძალიან გათიშული. აა, მაშინ ხალ თორჭყაფი? აი, ეს შეიძლება. როცა მწნერში დაბოლილი ვარ, მაშინ ვარ თორჭყაფი. ბარკალი მოხდება ამ საქმეს. ეს ბიტია ბარკალ, ბარკალ. შაბათს ბოლო უნდა მოგვაწეროთ შეიძლება ჩვენ ძროა შეიძლება ჩვენ ძროა ჩვენი გასაკეთებელი გავაკეთეთ წამოვჭიგეთ პარტლები ჩამს ბარკლებს ქერა უფლებით ჩამჯერა და ამკითით მე მეკითხები მაგას ბიჭო მეც გადავყლაფო ჭამიზო საუბარი მე კომპანიამ ყავს ბარკლების მწარმოებელი ეს ვიდეო რო დაიდება წეს თუ გაგვეცოდნება ხო მოიგეთ წაკ არ ვიცი არ ვიცი ჩვენ კი ხალხს არ ხალხს არა როდის უნდა დაიდოს ჩვენი ბეთლი არის მეოთხე. აა, მაგრამ არ შეძლებთ ხალხო, რა ხინი ისე, მოიგე. ნანო, გამოდის რა? ვიცი რომ იყურე. გეცოდინება. მოიგე თუ წააგე. ვიცი რომ იყურე, მიშენ. და ხალხს არ. ხალხა. აქ მიმართე შენ ხალხს. ბიჭო, ეს ძლები მე ვარ შენ ივა, რომელიც მომავლიდან გესალ. ფინალამდე მივა. ჯუ, ჯუ, მერე მომა მოყარი. სასიამო უნდა იყო. გამარჯობა. ამბიციური ბიჭოს. შევხვდით. იცი დიჭი აკრა, კი? სასიამო უნდა იყო. ო. ნავალ? მაგარი იდეა გინდათ? походу მუგბანკის შევხნათ. ძალიან ახლოს რომ მოვიდეთ და. ეი, სემარი თუმისთან ერთა. გიზა მისი ერთი მაგოს მომას გაფრენდი სიმის ხალხს ერთმა აი აქაზე. აა, უეჭველი. ვანა ხეთ კაცმარა რეკლამა გააკეთე. დაიდოს. გაოძრე ბიჭო პული. აა, მორჩა შენი მომენტები. ეს ხო დიჩის აზრით შენი საუკეთესო მომენტები რა. მე 1-2 კიდე ჩავსვამდი. მე უეჭველი. აი მოიცა როგორ იყო? არ მახსოვს. შენ ზომავს ვიცავ ჩემთან ბეთლის დროს პირველ რაუნდში ხანდა. ვის ბიჭო? თოვლის. აა, მეთქი ბანის. ვის ბიჭო? არა, ბანი რო იყო ჩართული და იგივე. შუაში ტენს ნუ მოწნაო ბიჭო, თორე და უძახებ ძიას. ეს არა ადეკვატი მოგაყენებს დიდ ძიას და ძია უკან მიდგას შენ ზომავს. ძია. და მოწმება რა გაგარცხა. ძია ვინ? ხوار აპირებს რო დაგარცხას. ძია ვინ? აუ, იქ ქონდა ძია არის ჩვენი მაგაცი. და კადრი არის მან. მე რა გაჭვრე. ბეთ რა ამის უკანი გაგაკეთე? ჩემ უკანი დიდი. ამის უკანი კი. აი, არ ჩამარყავს. აა, ბარემ ხალხიც რომ იყვდეს რა, აი რო იძახიან საეჭო კაცი იდგა უკანო. ხო ეგარი. რა? საეჭო კაც გავდა მაგრატო ხალხი რო იდგა. აა, ხო, ბაზარი არა. ეგარი ძია. ეგარი ძია. ეგარი ძია. იქ რო ვიძახი punchline-ი ნიკი slows და აი იქ თავიდან რო წერდი რა უნდა იდეა არისო რა, რომ მე დათოვრი ადგილებს გავსვით ერთმანეთში რა და არ ვარ ბადმანის დროს შენ წევდი გვერდზე და ნიკისთან მივდიოდი რა და ნიკის შევეტლავებოდი პროსტა უკან ვერ შევტრიალდებოდი ძმა და რასნაირად გამოდიოდა და შენ ენას ამოგაძრო მე? ჩვენს გავის ვა
აბა მეგრულად მითხარი ენას ამოგაძრო. ყოლა გვიყურებს. აა ინას ინას მეც გამოვყვდი რაზე, იცი? მოდი მოყვეთ რაღაცა. ბაიზერო ვიყავი რა და რაღაცაზე ბაზრობთ პროსტა, ანუ ფრისტაილის პონტი რა ხო ვაზახარ და ჩემ ტრაქს ბაზრობთ. ბაზრობ მე და მაუწყდა და აგძელებს ეს. რას? რას? ჩემ ტექსტს. შენ მართლა ვიკირებია ხარ ძმო. და იმენა გავშეშთ მეთქი რა. ყველა მე არ ვიცი ხა ზვიადებთ, მაგრამ რაღაცა ვიცი. ბუჯა, მოდი ბაკურიეს. მე პიცა ცოტა. მოყვეთ. ხო. кай бани бани моментებზე გადავიდეთ იმიტომ რომ შენი შენი ბეთლი ტაჰასთან იყო მართლა ზოგისთვის მოულოდნელობის ეფექტი იყო მე რო თავიდან პირველი რაუნდი ვანახე შენ ცალკე რა ვანახე შენ და გამის თავიდან რო პირველი რაუნდი ვანახე რო ვანახეს შენ სკილს ამბიც პოტენციალი აქვს მეთქი რა უეჭვალი და ანუ შეიძლება მე ისე ვერ ვაკეთებდე რაღაცებს როგორც მესმის მაგრამ ამენა მაგ кайდმა ხო დარწმუნებული ვიყავი შეიძლება კარგად ვერ ვაზრობდე რა ვქნა ხა მარა აი არ გინდა ეხა არ გინდა ვერ ვაზრობ არა ისა მოსკა მოსკა ბიძა გრიგალია მაფია იტალია. მაფია იტალია. და პროსტა ერთადერთი მე რაც არ მომეწონა შეში. სეზონზე ხო გავედი რა და ვიღაცა ტიპი წერს, კაროჩე, გეხმეწებიო შენს ბულეტო და დეფექტო არ დაიწყო. მესამე რაუნდი რა. მესამე რაუნდში რო აიჭრა. ბიჭო, ექსპრესია იყო, ანუ აი ექსპრესია პირველში იყო მესამე. აი ეგ აღიარე რა. ავიჯერი რა ვაგიარე ბარო ანუ არ გეთანხმები ექსპრესი არისო ავიჯერი ბიჭო მარა ნახე ჩემთან ერთად იყვნენ ჩემი მეგობრები და დაჟე იმათმაც თქვეს რომ ეს ბიჭი ძალიან მაგარიაო და ჩემი აზრით მაგან იმენა ძალიან მაგარი თქნაო რა პროსტა დამიჯერე ტაჰასთან ტაჰას წინ როცოდ გახარ მასი ეს ხვედე არა შენამდე ვიდები რა დაგიჯერეთ ანუ მასის დაჭერა ძალიან რთული ვიცი ხო და მითუმეტეს როცა პირველი შენ უკვე ყავდა მასა მოსკა მოსკას ყვიროდნენ და მე ძმა ერთი ჩემ უკან რო დგას აგერ კაპიშონი არ გდახტოდა და წინ და ზიკო მაჩვენა და შუათიც მე არა ფერი არ აქვს ანუ მაგინო დავიჯე ბახტა ქართველებს რო უტევდნენ ხო ისე 10 ისინი 100 აუ ისე ბიჭო რა ცოტა ბავშვი ხადა მე მართლა რა ტიპი რო პირველად მოვიდა რა ცხოვაზე ხარ და როგორ მაბულინგებდნენ იცი წინ რა პროსტა რაღაცა როშა რო დგას და ესე რო უძრო აი მე ხო ის პირობაზე როგორი მოტივებით მოვედი პირობაზე შუათიტი არ უნდა ეჩვენებინა ჩემთვის არავის შანსი არ იყო კანახე ჩემს კი ხოდა ბიჭო ვიმათ ბავშვ დაგვივიწყეს ირე და ესე მიტრიავდნენ ბაზროვენ ჩვენს ჩვენ ბაკურიანზე ვიყავით კაროჩე ნახე ჩვენც ვიყავით ბაკურიანზე კოასაკე და არ გადმოხვიდე არა მაინც ეს ჩვენი პოდკასტი აჰა მათ თქვენი პოდკასტი ჩვენი ერი ახლა მოგვი მოდი რა ვქნით ისე ჩვენი პოდკასტის ეპიზოდი ძალკე გამოვიდა ჩვენი ძალკე გამოვა გაი თავსოთ რა გიყოთ ავიჭერი რა ვიბაკობი და ნახაც ხარ ერთმა დაハდუბანია გადადო ჩეკმა ე სქემები არ მინდა გეკმაში შეგიძლიათ გადახვიე ღმერთმა ეიმინ ვოქოშრეიმინ შეიძლება თქვენ შეამჩნიეთ და გაინტერესებთ გადახვიე მე ხო აქ ტექსს ვაზრობ გთხოვთ ყოას მარცხნივ ანუ აქ ჩვენგან მარჯვნივ რო დგას პირს აყოლებს მაგრამ რა ზვაზრობს ვინმე თუ იცით მოსვენილიც არა გამი აი აგერ ყოას ჩვენ ესე თუ უყურებთ მარჯვნივ რო დგას ტიპი აა ოკეი მიქა მოგი. არა, აი რა სამარა. გადადო ჩეკმა ე. გამიარმინდა გეკმაში შეგიძლიათ გმერთმა ეიმი. ფოტოშრეიმი. გადადო გამიჭერდეთ ირო ფეიმი. მუსიკა რეპერი ფიტიან გეიმი. ისიც მარტო იმიტომ რომ გაჩეინ. ბარიერი არ მაგ დავკატაო. ფიზე 11 მკინდია შეგეცი 24 შვიდზე. შუმადიცებს ინავს ყალი და ზაღარ დავიბან. თქვენ ვარ ძალი ბარიგები და თქვენ ბაქს მე გავიდან. არ დავიწკერ თავიდან. ნუ ფუბდები თაკვნიდან. ა ფუ თქვენზე ვარწე ვაფშე თქვენ აქ აი აფუ ეს მომენტი მართლა რატო შეაფურთხე მიკროფონს ზმა? მიკროფონს არ შემიფურთხებია თუ ქენი ზმა იმიტაცი. როგორ ქენი? თუ. კიდევ ერთ ხოლს. აო. აფუ აფუ თუ ვინი ფურთხე? ბიჭო როგორ არის იცი? მე მე ის არის. პატარა ბავშვი, პატარა ბავშვი. ახალ და წაბურ ვაკლაპარაკი და ბავშვებს როერაკეთებს ზუსტად პაროდიას და რო გვახვედებს ეგ არის ზუსტი პაროდია. აი მანქანა დღუნ, ან დღუნ არც ერთ მანქანას არა აქვს ეგეთი ხმა, მაგრამ დღუნზე მანქანა გაჩნდა. ჩემი მაგაცის ნიუას აქვს.
ივა ბაზარი არა ივა ივა ხო ზოგი რომ ვუმ ვუმ რო იძახის ივა ვუმ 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 ნაუზიმი მამალზე ხსენდება ყიყლი იყოს მაგრამ ყიყლი ყიყლი ხოლმე ხსენდება მამალს Hey, ama gamshe jemga gindaro saigo versi da shema totaros ye. Sogara tunda doktovo ogodi sekeni yerga ke paros ra. Arsheme doros miera uitaloshi versi da zeka da giare etika isekmeti. Gadaguye. Ame da umugam emtis bipolarul yashroba. Yashroba, itsi. Tana zese baunsovda, utse aigruzeboda, mere ise nakhe rakadze gamachira. Kai agzel. Ama san kosta bipolarul yashroba. Inda gitra. Класс. Шин брат, ხო? კი, ანუ ბიპოლარი ლაშობა აქვს მერი რა, ზო. და დააკვირდა ნახო რა თქმა ჩემი თქმა. ესე გონა ზუსტად შეიძლება. შენ ალიზან ერთია და მაინც ვაკეთე ბონმაქს დებს. თოვლი ტოტო ხვედეს კაი მოსკა კამიტაჰა. დალა. ბიჭო. დალა. მოიცა? ნახე. დრომო ხვედე შვიდი ვერავი ნახა. დაი ჩოკე. აი მას რო იძახი. გაგიტყდა რომ მოგხვეტე თუ არა ერთი MC-ა და 7 ჯუჯა თუ რაღაც ფიფქია და 7 ჯუჯას რეფერენსი ბიჭო ანუ მაშინ მე შენ ადგილზე რო ყოფილიყავ სხვანაირად ვიტყოდი აბა 7 ფიფქია და 1 ჯუჯა ზარდა ხმი თავს ფიფქია ანუ მე ჩემ თავზე ვიტყოდი ბიჭო ფიფქია საერთოდ არ მოხსენებია ჩემპი და 7 ჯუჯა მაშინ უნდა მეთქვა 7 ჯუჯა და 1 ჩემპი რა არ ხარ მოსკა დაბალია არა, რა, ის ძალიან მაღალია. არა, ძმა. ბიჭო, თავლიზე ვარო, ნო დაბა. სოფლიოში ყველა ძალიან მაღალია უბრალოდ. შენ არ ხარ დაბა. ბიჭო, მაგრად ცხელა. ძმა, მაგას გავსე ვიდეოში. ხო არ არის ძალიან დიდი განსხვავება. არა, ძმა. ვიდეოში ვაფშე რა ჩემთან თავლიშური ძალიან დიდი განსხვავება. სიმაღლეში, ძვაჩი. ყველა უბრალოდ. რამდენი უყურა და იმან ვარა. For free. Okay. აი, რამდენი მაღალი იქნება თავლი ჩემს? არ არის მაღალი, ბიჭო. არ არის მაგრამ უდნა მაღალი არის ბიჭა გუშინ გაერკვა ეგ ბოტასის ბრალია რო მე ვარ ნიუანსები გააზრე და გუშინ გაერკვა რომ მე ვარ მეტრა 87 ანუ როგორც ვამბობ გუშინამდე რამდენი გეკონა თავის სინამდვილეში ვარ მეტრა 87 შანსი არა ნიკი ამბობს რომ მე ვარ მეტრა 92 ან 14 ნიკი მოგიგებია რომ მე ვარ ეგრე გამზომეს გუში შენს მობასფისა გამზომე რა დაგმოხდით გამზომეს გუში ვარ მეტრა 85 მე უნდა გაგზომო რა ინტერესებს მაგას გააზრე რულეკა გააზრე მოვეჭველი ძმა მოჭეთ პოდკასტ და უნდა გაგზომო მეორე პოდკასტია სადაც შედეგი დადე იმაზე სტორი აი ბიჭო შენ ისე გაგზომო და არავის გაუზომო შენ თოვი გავაგზავნოთ გავაგზავნოთ ძუკნი ძუკნა შასვარ კეთილი იმ დღის დედა შევა ვარ მომიგებს ეს დებილი ერთი ჩემ ბიჭო გენგ ჰალო ერთი ჩემ ბიჭო გენგ გენგ ამ შვერო ძლე ბიჭო გენგ გენგ და ჰარა ყლე ბიჭო გენგ drama where me devs gusto to didi zaglia rotsa es gei qers vu vu ye zvamshi gitarems da khvebi bani bolos rogo rutes juri marshek tenos rogorts messi sokros burt momarta quriam line bisken war unikaluri da riske mere ki davtove qualia bizze da ganakhe vidari poti sanam gulia roatkine bizze line sakhze gadagarize mario neti khar mushaob bizze jerkide podkaste jagide chorti ye ras gulis mov teksti ye plus koatsis preps arus mens da es shori dan geis gaus anai rad gaus ჰაგი ამი ვიდარო ნახმარ ბოზებს მიდიკითხე თუ სუბიცე დაი და სარი ვოტს ბარიკა არ მევასება რა ორჯერ მაგნანახი მოვიტყვე ბევრჯერ მაგნანახი მაგიტო არ მევასება ყველა დეტალი ყველა ხელის აწევა გაწევა გაწევა დაზეპრებული მაქვს ანუ შენი ტახასთან მეტრი არ გიოსება აუ არა ბიჭო ნახე ხაისთან კი რატო რომ მოიგე მაგიტო არა არა ბევრად შვიდად ვიყავი აქ იქ თავდაჯერებული ვიყავი და აქ თავდაჯერებულად მეჭირა თავი და ისე მეჭირა რომ გამეპარა შესატყობა და იმ თამაშობ რა აქ რა იმ ნერვიულობ აშკარა შეხედე რამაც გამოიწვია რომ ავიჭარი და შე იმაში შესრულებაშიც რაღაც ხაიები მქონდა რაღაც რა ყვირი ძმა ხალხი რა წერდა კომენტარებში ცი შენ პირველი ბეთლის მე რომ ბანი და ბენის ბეთლი მაგრამ გაგვისტორდებოდა და ცალცალკე ყავდით უკვე გადაცემებში რა. ჩემი საუბრა მაგაზე რა. მე არ ვიცოდი მაგ დროს ბენი ვინ იყო. შესარჩევი ნახე და მერე გავიგე. მართლა. ჩემი აზრით მოგიგებს. აი ეს რა იყო ახლა.
არ შეხვდები რო რამე? ხო, რატო? არ მინდა. Sky-თან ბეთლზე მე ვიჩნათ. სხვა მოლოდინები მქონდა რა. მეც ვაფშე რა. მიგეთები შემიძლია. მაგრამ ამან რო გააძრო მეთქი всё. ბიჭო, მიუხედავთ იმისა, რომ Sky ჩემი პატარა ძმაკაცია. პატარა რა, ანუ ჩემი ძმაკაცია. ვიდექი და უყალებდებოდი მეთქი საღო. ანუ ესეც არის ჩემი ძმაკაცი, მაგრამ ანუ ვაფშე სხვა მოლოდინები მქონდა ცვეთში რა. და მე თქ მეკნებოდა პირველი ბეთლებიდან გამომდინარე. Sky ბევრად უკეთ ესე გამოვიდა ვიდრე მე. ხო და ანუ აი ამ გამოსვლების პონში მქონდა. ხო, ხო, მეც ეგრე მეკნებოდა იმიტომ. აკ ძალიან ძალიან ძალიან. აკ ხალხს რომ მოეწონა ჩემი გამოსვლა, მოეწონათ ის დუხი, რასაც მე დუხს არ ვეძახი. ვიყავი აჭრილი ძმა აშკარა, შეხედე თვალი ვითრეპავ და ის აჰა რა და შეგეცი და რაღაცეები და ეგენი ანუ აი გარო არ მე რა. Sky-თან ბევრად უჯობდი ჩემი თავის აი ამ ვერსიას. და მაგიტომ ერჩევნია Sky-თან ბეთლი. ყველაფრით ანუ ვაფშე რა. გავაგრძელოთ მოდი. გეფებაცრევა ცოტა დაიწყარე ამბიცია ჩაი დეიმდენი რამდენი ცეტევა ვერცხობს ხალხია გვინარეს ძველ ვინარის ჩვენ შორის ფეიგას ბაკ გინდოდა მეორე რაუნდში დრილ მამასი დარაც გინდოდა ის თუ ფიქრობ რომ ცალკარა გელოდება კი გელოდება ოღონდ დღეს მეკარე ხარ მუტაცია განიცადე ჩერნობილის შვილო დაძრეული გაქოიძი გველოდება პინო ამ რაუნდში ცოტა ჭკუა დაგარიგებს აქციელი არ გივარ გადამერე მაგრამ დაძაქციო ეგრე მოძრაობაა ძმა ეგრე არ ჯატო ჯოროს მოძრაობა აი არის ანუ გაჩნია როგორ გააკეთებ, მაგრამ პინო რა შუაში. ხო, ჩემ მანდაფაკე ჰენდზა. მესამე რაუნდში გველოდება პინო მეთქი, BTV გულის მე და კინახეთ რატო გველოდება. პინო BTV-ა თუ კაცი? მეტაფორა. მეტაფორი. მარტივი პასუხი გაეცი რა ძმა. ეგრე ერითმებოდა. არა. ეგრე გაურითმე. აი. თოლისადუ დამეკვინო თუ იცი რომ თები არ გაქარ უნდა იფრინო ნიკის თვე პატლეცი რომ მოგარწოცოს ძრმებში არ იფრინო დაბულელმა აღარ დაიძინო თოლ კარიერა დაასრულე Sky-შენი ფინიში ვარ გადაჭერი ლენტაბერე ბაიე Sky wipe-ი და დაიჭირე ვოკალური პორნოგრაფია და შეგარწული wifi one შენ საუკეთესო line diska moska miki mouse მე დაგიწერე და ერთ შემთხვევაში შენი ghost writer-ი miska moska miki mouse შენ დაუწერე Sky-ის იცი რა იყო სინავარში რო შევეკრიბეთ პირველად და კენჭის ყარ უნდა ჩატარებულიყო შენი სახელი რო გავიგე просто მივედი ჩემს დაკალთან და ძმაკაცთან და უთხარი ეს თუ შეხვდება მის კამას კამას უნდა თქვა პროსტა რა Sky-ის იქით მე მგონი ეგ ფანჩია არაფერი არ არის აკვა ეს არ არის ფანჩი მაგრამ მეც არა ვარ Sky-ის ანუ არაფერი არ არის რა შეიძლება დამეწერა პროსტა მიკი მაუსი გამახსენდა შენზე მიკი მაუსი ჩემზე რო გახსენდება ძალიან ზუდია შენ ვის ნახევარზევდ გეოლი შენ გამოწმა ამიტომაც ეს ბაზოს მიკი მაუსთან ვაფშე არ არის. მისკა, მოსკა, მიკი მაუს. და მე მოდიოდა დამხმარე ძალა მიკი. ბიჭო, მეგაპატიებ შენ ძმობას ვიცავ. ჩემი ძმა გაპატიებს, მაგრამ ამერთხე. ეი მოსკა მარგიწინოს ბუს. აუ, თავარმა მოსკა მარგიწინოს, თორე მე შუაში არ ჩავდგი. KFC-ის პანჩები ძმა შუაში. მაგიტო გაგიძრეში შევა. მიცი, მაგიტო გითხარი შე შემა. მანქანის ნომრები მოსკა? მოსკა. ესე იგი ნახე. არო გვერდზე მიაწეროთ მარკერით. სად ნახეს მამაჩემი და მე არ ვიცი. ტაქსით ვიყავი და მანქანა გაიშიწა და ნომრები ქონდა მოსკ. ო ბიჭო, ძალი არ მინდა. ბიჭო, არ მაქვს. აუ, არ მაქვს. ლურჯი. არ უძულო, რომელია, როგორ ვიცი. მარა ნომერი მაქვს, რომ მოსკა იყო და მეთქი ყველა ზოლიო. აი, გავაგრძელოთ, მაგრამ მეც საინტერესოა, შენ კიდე ბარკალში ამ ძმა. არა, ეს ხვანაწილია აშკარად. იوار მე და ნიკი slow track-ით მოგებაზე აღარ და დოფიცი შეგარდარია flex am flexible გამოწერე ციკი სათაურდა დაგრობატი ბიძე არ ვიცი რა გადაგიტანია ცხოვრებაში რატომ არის 18 ძიბავში ნარკომანის ბიძე და თუ უბრალოდ კლონია უთხარი დრომია ჩემი და ვინმე მიხედეთ ანუ ამ შე გააჯვი კონკია 12 საათამდე ან გადაიქცევი ხვედეთ ბეთლი კასრი საუსე ბასრი საგნი ჩახტი ჩაგდე მაზი ბავშვი დახშალე ღოზი თარზი მაქს მე კარტი გამსკი ჯერ და მერე იფლექსავი უნდა წაშალე კალთესე ლაინი მოვიმკევერსი და მეორე რაუნდში ვარ უკეთესი
გარეკვესტი რომ მოვიდებეთ წინეს უკრა და შენ თვითონ ვეიღო გესტი ეხლა გეტყვი რაუნდაბანი ბაჭიას დაივიწყე ჰიპ-ჰოპია ვიცავ დისერტაციას პროსტა ბატარას გამირჩევ რო მეორე რაუნდში უკეთესი არ იყო ბანიც გვამი იმიტომ რომ პელეს ბანი აი უცხო შემთხვევაში არა მეორე რაუნდში უკეთესი ჩემი აზრით სკაი გამომყვა პირველ რაუნდში და შე მე თუ არ გამომიგო ხო ან მეორე ხო არ მომიგო მან დახსნეს რატომას ნუ ჩვენ ამას ალბათ შეგარემსი მოკეთილი ჯინსი პრიშეთ მათ გიყვარს ამ თუ არ ვიცია ჩემ ნორმალსი მოკეთილი ძისი რისი მაგის იყო თური გარდანიზია წინაზე ხოლინა ტრეძლიერი ოპონენტი მი წინა პოდკასტში ნიკის უთხარი ამ ფლოუზე თქვენი სადიყავი ძმა ეგ ფლოუა ნიკიმ როპელესთან გააძრო ერთნაირად ვაზროვნებთ რა უთხარი გახსოვს რა ფლოუ მისი ჩისი კისი მისი მაგნისი რაღაცა შენ ბიჭო წინა პოდკასტზე ნიკი როპელესი მოკეთილი ჯინსი როგორ ბაზრობ ერთამი და შეადარე მე შენ ხარ MC მოკეთილი ჯინსი პერში თმა თუ გიყვარს არ თუ არ ღირსია ჯინსი ვითომ პირდა პირი დისკი ჰანთი რობას რო იბრალებს ეხა შენი აზრი და შუაშია არ გა ვაფშე არ გა ოკეი აი მე ჰუ შენ ფლოუი ძიშვილი რა არა იებიემ თხოვაც მასო ორებისა და კარგეს კლებმა კაუჩი კლებმა მოგეჭამეთ ურებ აიშო. ოდა ნატრო აგიხსა და ახლა ნახე ვინდა გიდგა წინდა და პიქტი მერე მგონია მას არ გირდა. დაგუში გამე მივხვდი რომ მეოცხე ფინალების მერე ვაფშე გამოსირდა. შენ გარ overrated ბაჭია little goldy. დანუ მაი ძულებ ისო იცი ვარ დისნოუდი. ზედ მეტად და ბუსტული ხარ და დანარცი მსახურებ. იმდენად ღრმად გეტენებიან და გარკვიდი ფრაუდი. Yeah, no point tactic panic over here. გიტო თელი კარიერა ნიკი. მაგას გაფსე. There's no sense. რამდენმა ადამიანმა გააძრო ფანჩი. ხო, მაგას ვიძახ. მე ეს ნოუთი არ მეთქვა. ამას დესნოუთი არ უთქვამს როსტა მაგითო იყო თესლობა. ისი მაგრამ ვერ დესნოუთი. ვერ ვიტყვი რატო. ისების რუეული. ხო, მაგრამ ეგ ხარზე არ მეთქვამს. ან არ გადმოწერე მისი კოპი პეისტი ხარ და თანია ფასიანი რაყლეობა ჩამოვიდა არა და არა გამოვწერე ია ბურჯმაიკიანი ბავშვი და ბრუნდა ეხლა ისრულებს მაში რა ცურდა პირიქით რო იყოს ფინალი სცენარი ჩვენ გვინდა ქეში თქვენ აიგეთ ხურდა სკაიში ამოწმე სცენა გახურდა ორგები ვორმაპზე ვიპარავ ფინალს სიმბოლურად უკან ყველა დუმდა მე ვარ შენი კოშმარი და ეხლა გინავს არ ვიცი ვისი გავლენა გაქვს მაგრამ შენი სადე მარტო არ ხარ შენს გარდა მე კიდე ბევრი მკმენს და თუ ფლოუები წარმოადგენ შენ სახეს გახევ სახეს ანუ შენ pro her faceless yeah faceless და ის faceless ები შენი ნათქომის არ იყოს იქამდე ნუ მიხოლ რომ მართლა ვინმე სახეზე არ დაგაბიჯებს და სადაც პელეს ფანს მეძახი და мама ჩემს ახსენებ ხო იცი პელეს ფანი მამამისის რას არ გირჩევს yeah yes yes Bella. Shen say where funny sense ratings. Baggy Tomax fame and peace. Jumps in me punchy Roy Jones. Peer shoot and it's slay queens. Knock knock. Out of better east miss. Pop pop. Sky at the east wrist. I bounce. Walk it between me for a so pussy. Don't be this better. I don't get weird. Die flow. Walk the left show. BPM. She iggy wet. Kiki da iggy wet flow. Sky in store. Is kill it. It rallies. Go go. See such all. She hook at them rolls. Shen art go go. Cause dance. That's only gag metro. Stan in zine. Cardon is all she. Damn line. But all of this. Sky at the east. Gaga live. Deba gandona. Bounce. So I'm bringing sexy back. ეს ძალიან მიყვარს. ეს ხო ერთ-ერთი favorite moment-ი ძმა. უეჭოლიო. Вообще, а мелоди, бичо. Да, so James Oxford. Justin Timberlake. ჩემი აზრით, იმაზე უკეთესად შეასრულე, ვიდრე მეგონა რომ შევასრულებდი? ვიდრე მე მეგონა რომ იზამდი. შენ მოსმენელი გქონდა? Soundcheck-ზე მედექი წინ ვითოსკა. Yes, yes, guys, I'm so here of you. I wish I could argue. Yeah, full time zoo zoo or it and where it man. Yeah, they on the says on shit where she me tell. Say what? Kinda mo me go mara che me Yeah, he goes like this. Yo, Jerry go down where me throw me the shit I hate. Now where it's dog in the VIP. Jerry let you grow me Matty Bentley and Matty ho. Kinda dana change with that we buzz and pelly dre. Go we get ro bochi smaga gzma orato shegwiqe. Yeah. ბიჭო, ესე ცუდად ჟღერდა. რო? ფრი შევჭამდა მოგხედავს. მას მოხედავ, ნუ ცუდად ჟღერდა. რა, რა? ანუ სამოიჭრება, მაგრამ არავის არაფერი არ შემიყია. ანუ არავის არაფერი. აღიარა რომ შეშლებია. აი, მოიჭრება. შენ თუ ჯერაში ისე თქვი. აი, მოიჭრება. მაიცაც მასალფეთ ხსალ. ანუ ბიჭზე რა.
ხოდიანა. ისიც მიწნებ არო ბეტლი გვაგ და გიცნო ბანიცა გებსო ასებ ძანა ბიძა შენმა ზიკო ვდრილავ ტრეპავ როცა მინდა დილის ლოცვა წავიკითხე ბაგლეცი და გაყრე ვინემ სოდვემს მე ვარ გადგით ხვისგან ტრევის არუს მემტრე ბიჟინაზე გუშინ კეი ბობდი ბლატო დაიბადე სკაი ხომი ყავი კეი კობი ესა გავი გადმო მიგდე ჩემა ფაზე ვრთული თუა თურმე აყლიოს და ნერთა ტიპი ცალი ყური ტყრუა ანუ აგრო დაგიდგე და გაჯვა ვერა ფერს გაიგე ხოდა ნახეს კაი ყლეხარ ფოტოსაც გადაგიღებ. ბიჭო. ბიჭო რა არის ცი? აბა. კაი შენ თქვი და მე ვიტყვი. ბიჭო რა არის ცი? თქვი და შენ ძმოს გაფიცვი და მე ვიტყვი. რა ვთქვა? აი რა ვთქვა? მოდი ერთი წამი გაგკავებთ რა. მას ყვეთ აქტობ. აქტობებს და მოვალ. სამი. მოვალ რა. აა, ზმა. რა, სადა? მოვ ჩიტ პოდკასტს. სატავი, არა ზმა, მე. არ დაქათოთ ეს. რა მე ვიბაზრო საკიდე რა. ის სატავიდა ზმა. რაღაცა შეითავს კარი. ცუდად ხო არა? ცუდად არა ბავშვი. და ჩვენ რა ტეკილას ამბავია. აუ, ხიო და ჩინო. ო, მაგარია ქათმები, ე, ჩინა. მაგარია ქათმები. დას. ბანი სუსაჩუკრო. და. აუ. ბატია ჩუკეძო. თოვლი შენ არ გეწყინო, შენ ჩაგირიცხავ სადა. ბიჭო, ის მომწერე მე ევროპა. არა, არა, მაგობრებს, ბავშვები. თუ რა იდეა უჭვეთ? რა უნდა ბანი ბაჭი? არ გამომიო. შენ იცმა. რა? მას ხუია? საჩუქარი გა. რა მოხო? რა ჩენ გულს გაუხარდა? ბიჭო, მე ვიცი რომ დაარქვი. გული? გელი დაარქვი. გელი, ვოლფი. ბანკოში და ვოლფი. ბანკოში. გლებ. ნახე რა ნაირი ბოროტი ბაჭია ის. ვოლფი რატო იცი? შემლია ვაგინა და ვერ გაიგებენ რას ვაგინა. კაი, საუბ. ანუ აგძოთ. აჰა. განაგძოთ საუბარი. მე ვიდა რეალურად შენი. მართლა? ჰაილაითები მო. ხო, შენია საჩუქარი რა. ანუ შენ და იواس ხარ შეიძლება რომ ბეთლი მოგიწიოს და უკვე გეიაზება. რეალურად ჩანაფიქრე იყო. აუბა. ოკეი. დავა. ჩემ ბაჭია და გაჩერენია ჩეულებია ჩეულია გითხრას ეხა არა ზმო არ გითხრა მე არ გეტყვი ეხა ნახე მე მაგ ციგარია თოვლისთან შეკითხო პირდაპირ ეხა ამ ბავშვებს უყურ ამ ბავშვებში ვარ мама მარა ცუდი იმიტომ რომ ვარ ანუ მე მართლა მაქ იმის მოლოდინი რომ დაატრიალებენ სასწაულს მეც ამ ბავშვებს მოლოდინი 4 წელი თუ არ ამაზე უწუნებული ვარ რომ ეგრე იქნება დარწმუნებული ვარ. ბიჭო, არ ბეთლისთვის ბავშვები ხართ. მე წინა სეზონზე რაც ვნახე, ამ სეზონზე დარწმუნებული ვარ, რომ ბიჭო, ძალიან საინტერესო რაღაცები ბოლოდა. ჯეკია, თავლები ძიას გვერდს. მოდი, მოდი. თავლები ძიას გვერდს. ნას მოკლედ ერთ-ერთი საუკეთესო სეზონი იქნება ჩემი აზრით. პირველს ვერაჯობებს გონია. პირველს ვერასულ. აიკონიკ არის. პირველს ვერაჯობებს ხარ. ვერაჯობებს რატომ იცი? იმიტომ რომ პირველი ყველას მაინც პირველი დაამახსოვრდება რა. ეგ პირველი და მეორე. კაროჩე, ზოგმა არტისტმა, ჩემი აზრით, ჩვენ ასე ვთქვათ, შეცდომებზე რაღაცები დაამუღამა. თუ ვერ დაამუღამეს და ვერ მიხვნენ რაღაცებს, მაშინ ცუდია ეგ. იმიტომ რომ უნდა დაამუღამოს ჩემი აზრით, რა. ასე რომ, ბრავ, პირველი სეზონი მაინც საუკეთესო იქნება და მე და მოსკაზბეთი მაინც საუკეთესო, ხო? უეჭველი რა. და დალშე იქნება ძალიან საინტერესო ყველაფერი. ხო, დაი. დარწმუნებული ვარ, რა. მე მქონდა ესეთი კითხვა რა, ჯერ ბანისთან ვობშემ რა. აუ მე წავიკიდე ეს ვობშემ. ნახე, ანუ
ეხა რო გამოხვედი მეორე სეზონში რა. ხო. ანუ მიზანი რა არის? ანუ შენ ხო იდეაში თავიდან არა, არ ვეიაზოები, ძმა, ეგ არის ფიქრო, არ ვეიაზოები. ნახე, მე რო ვაკვირდებოდი მოსკას აი ფსიქოლოგიურ მდგომარეობას თუნდაც რა, იქიდან გამომდინარე რომ ბეთლის პროცესი, აი თუნდაც ფინალის წინ რა, იმიტომ რომ ბეთლის პროცესი ზოგადად ხო ძალიან დამღლელი არის რა რაღაც პონჩი ფსიქოლოგიურად რა. მზადების პროცესი უფრო. მაგას გეუბნებით. ბეთლისთვის მზადების პროცესი რა. ოჩახ შენერვებს მა. პიტაგორას არა ის მაგ დაუმთავრებელი საქმის შეგრძნება. თან ტაჰასთან რო წავაგე, აუი პეტლიჩი შეუჭამე და არის მონა კარგად, მაგრამ მანდ ვამბობ სანამ ჩემპიონატი ხდები, თავს არ დაგანებებ მეთქი და ანუ მიზანი ხა იესნი არის რომ გავხდე ჩემპიონი. ანუ მესამე სეზონში გადიხარ, რო თუ ვერ მოიგე. არა, ის თუ ვერ მოიგე და მესამეში არ გავდი. მეოთხეში? მესამეში ვერც გავალ. ბატონო. აო, შენ რომ რეალ. მე გავალ, ბანი მადეს. შენ გელოდოთ ჯიმი მესამეში. ბაჭო. მისა იმ ჭადრისკას თან. მე თუ მოვასწარი ჩემი გეგმები. ანუ ალბომი და ასე შემდეგ, მაშინ კი. ვა. ანუ პრიორიტეტი მაქვს ალბომი და ჯაზები. ვაუ. თუ მოვასწარი გავიჩიტები მესამე სეზონში. ანუ შეიძლება ანუ იმას ნიშნავს რა შევესწრები რომ მოყვოს. ანუ შეიძლება რომ პირველი სეზონის საუკეთესო ბეთლი მესამე სეზონის საუკეთესო ბეთლად განმეორდეს. ოო, საიდან მოვა? სენაკიდან მოვა? უნახოთ რა, შეიძლება მის არ გამოვიდე, მაგრამ იქნება გამოვიდე ფინალში შეხვდით. ვის არ გებლებ? შემთხვევით და ვიტყვი რა. აუ, თავიდან რომ შეხვდე? მაგრა გამოვიდეთ, მოდი. მოდი. რომელი გავარდეთ მაგრა გამოვიდეთ. გელდებით. კამის ხოვნებობ. დღეს. ძალიან გამიწევა. აჰა, უეჭველი მაგრა გამიწევა პირველივე ეტაპზე რომ შეხვდეთ ერთმანეთ. არ მინდა. არა. კარგი. ბულშიტ. კარგი, შემეძლია თქვა? ხო, არა. რა თქვი ბიჭო? შემეძლია ალბათ. მაშინ შემეძლია თქვა? აა, გარდავე. შემეძლია თქვა? გზაში ხარ, მეტი. ალბომზე გამახსენდა ბეთლის მზადებასთან ერთად, აი ბეთლის მზადებასთან ალბომზე გამახსენდა პარალელურად ვიმუშავე EP-ზე, რომელიც დასასრულს მივახლოვდა მეგობრებო და ახლა ივნისის ბოლოს მაქვს პრეზენტაცია. სხვა შორის PowerPoint-ში გაკაცობილი? რა. პრეზენტაცია. გეტყვი. გეტყვი ძმა. იპზე ვიმუშავე საქართველოს ერთ-ერთ საუკეთესო ბენდთან ერთად. რაზეც ბევრი ქართველი არტისტი ვერ დაიყვეხნის ძმაო. ბენდთან. რამდენი ტრეკია? მე და მასტერ. რამდენი ტრეკი არის? 7. ნუ ეს რა თქვი? იპია ძმა. რა. მანუ. ვერ დაიყვეხნის? მანუ. მაგის მე. მე და მასტერი? შენ და მასტერმა იმუშავე? არა, არა, ბენდი მეთქი რა, მაგას ყავს ბენდი. მასტერს ყავს ბენდი ძმა. ანუ ლაივებზე რო გადის, ბენდი უკრავს. ბენდი ხო იცი რა არის? ბენდი. ხო, აი უკრავს მასტერს. მეც იმუშავე ბენდთან ერთად. ბენდ გუთფელასთან ერთად. მოგიკითხავთ რა როგორ ხართ, ხართ მაგრამ და თვის ბოლოს მაქვს პრეზენტაცია. ანუ არა, განარამე ისეთ რეაქცია, просто ძალიან დიდი ბოდი შეიძლება მე იმაშვები, მაგრამ მართლა არ ვიცი. რა, ბიჭო? გუთფელას. არა, გუთფელასი ხო ისე ხო ანუ ვერ დავამღავე. გუთფელასი არ არის რა. ეგ ის არის ნორმალური. მოსაწავეს მოგცემ ძმა მეტი რა გიყოთ. ვсё, ამით მომინდოდი. მოსაწავეს მოგცემ? ხო და ინფოს სავარაუდოდ ეს ვიდეო რო დაიდება. არ ვიცი, კაი, ამ ვიდეოს დადებასთან ერთად ინფორმაციას დაიდება დეტალურად. სიგიჟე გამახსენდა ეხ. მაიკლ წაშალა ეგ ტრიკი. რატო? მოკლედ. თავის მიზეზები აქვს. თავის მიზეზები. ჩემთვის იყო საქართველოს ხარი ეგრევე რომ არ უნდა გექნათ, ხო რა. საქართველოს ერთ-ერთი ტოპ ტრეკი იყო. უეჭვერი. უეჭვერი. სალომე. ის ბლანტში? არა. არა, ძმა. Love me harder. Love me harder twice. აუ ხო. აი იყო აი მაგ ტრეკზე რომ ბენდ დაეკლა. აუ ხო, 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 არ არ ვიცი. ძალიან იყო რა არის რა. Просто და დაველაპარაკო. ბიჭო, რა იყო იცი, ჩემი აზრით რაღაც გამოხმაურება არ ქონდა იმდენად. არა, არა, მაგის ბრალი არა. Ну, მოკლედ რა. ყველა ვარ აქვს თავისი მიზეზი. მეც არხიდან რამოდენიმე ტრეკი.
ავშალე სკაის რო მეუნებოდი მის მიუხედავად რომ როცა დებრიეგ ბერი ნუშლი ნუშლი ნერვ მარაზე მიმიკა კონსტრეს ჩემი სიტყვები კონსტრეს როცა მანერვიულებ ბავშვებს რამე ძალიან დიდი მადლობა ბიჭებო რომ მოხვედით იმიტომ რომ ხართ მაგარი ხალხი ეს ყველა მიცის მაგრამ მე რო აქ ის არ გაუკეთო რა ხედი შენ რო დავსვა ისე ხაზი რო არ გაუსვა ქოვიდ ისე არ შემიძლია რა შენ თან ბეთლი სურვილი არ მქონდა დადგა დრო და კი არა და არ მქონდა არა ნახე შენ თან ბეთლი არ მომწევია მაგრამ მოუწიოთ აუ ვაფშემ ეს ცოტა ხანი ბაჭიას მოეფერე შენ არ დიდიო მარტო ის არის ფიქრობთ რა რომ მართლა რომ ხალხს ამტერებს ერთმანეთზე არა პირიქით ხალხს მაგრამ ამეგობრებს ერთმანეთზე რა ბეთლი უეჭველი უეჭველი ძმა მაგრამ ამეგობრებს მეც აგემობა აი ეს ჩვენი მაგალითი ხალხო ძალიან დიდი მადლობა ჩვენს წარმდგენს აქეთ ხელი იმდო გავიშვირო რომ ზის ომეგა ინვერს ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ძმაკაცებს კონასტორის ძალიან დიდი მადლობა ფლეთრენს რომ ეს სივრცე დაგვითმო და ძალიან დიდი მადლობა ბიჭებო თქვენ წინ და წინ კარიერული წინსვლა სულ მარა ეხა შენ რო ზიხარ და რო უყურებ ამ ვიდეოს ხოვით წითელი გამოწერას დააჭირე წაულაიქე რამე თუ გაგისტორდება და კომენტარე ბიჭების ინსტაგრამებიც გამოიწერე ჩემის გამოიწერე და ეგ არის peace და თამაშებს შეერთ peace y'all okay გადავალ ბარიკადებში რა საათს მოყვები და ვიბადებდა და იშთოვან არინანებს ქართულის მენელო რიცხვს გაზი არებს ელემაკთან მევიტანკელე მავაიფკელე მავაიფკელი და მივიტანკრებს ავად ეფასლე მითვან ლოკე მას ალფაგდე პოპო ილეგალ რიცაზიანებ გადავალაგდა სტილს მაღიარებ შავი მამბა ბიძებს რიალებ ამაჰანთა და გაზიანებ შენ წაღიარებ ხორცნაკლეჭი ხარდაგზა გერია ჩემ ფოუები სინაგოლია თოლები ჰიპნოზი შეხედე მწრელია ფლექსი მე გრული მაღალი ამპერია კილასა და ჩემი ბანდო ისე ხოცე თუ არის იმი გასავლე შენი ადგილი ამარგავს და 20 ზარი პაბლო დია ბლუარ დათმობს თუ ამბობს თუ კაცობს ვინც არცობს მაიკლში მწავს სცენას არ ვიჩემებ მონოჰოლის გავსებას მაგრამ ფაქტი ფაქტად დარჩება და 10 გაასმაგდება ჩემი ეზო აგეთო კლასიკ ინდიან ბენდო გაგა კრობენ ორ წამში დარჩება ჰოლოდეკო ისა ბახალი დემო თემას ჭირდება ექსპორტ ჩემი სახლია ბლეს და მე არ ჭირდება ფინსტოპ 3-2-1-6-0 რა ჰელზე გად ნო მერსი ნამდვილი თეთრი ნამდვილი როკსტარ თითქოს სოზი ფაკ დე პოპო წინააღმდეგი იყოს ბოზი ნერვები ისეთი ძლიერი თითქოს ფოლადის ტროსი ვერ მეტოვა სტრესი მგონი მაქვს მუსიკის ოვერდოზი არ გეგონოს მარო ტოვე პრინქსის არის ეპოსი ვერ ვხედავ ობს და ჩემები გვერდში კოზა ნოსტ დაიჭირე დისტანს ვახვე რიზლას ფიჩი მე როლინ ახალი სიცხე როცა ბიძეა თოვლი ვაცი ვებ ფლექსი you know me going me არ არის ჩემი ჰომი მაგა ჭირდება stand up მეკი ისო ბიძე მაქვს ომი საკეში მიყურებს ტიპი მგონი ჩვენ ვართ მინიმუმ ორნი yeah. Pulo მე ვიზამ მე yeah Okay, Iwa, yeah. არ მინდა fan base. ისედაც კიდევ შედეგს ვწიმე ხასიათი მაქვს როგორც ხდება wrestler-ს ყველა თარგეთი ამ უცურებელი შემდეგს ცალი ხურით ვაკეთებ რასაც შენ ვერ შეძლებ yeah. თანგული მაქვს თამბული ვარ ამათვის დაკავებული ვარ ბოი იაფილმა ამქილიმა ყველა ლაინ როგორც კატანა ბოი ამქილიან მეგრელიან ისება ით როგორც ბლუბარ ბოი სამხარის white noise BP like a Rolls Royce yeah. Amy არი ერთი თუ მომინდა ქილი მაგ ბიძე შა შა პაპა ფილი მა პაც ლოპი მა ჰაუ ჩემი ხოდი ფულ გაზ ტელეფონია რინგზე
თუ მემორია ვინზე შენ თუ იძახებიზე ჩემი კატანა გაანა ვრიზე აზრი არ აქვს რა სიბაზრი მთავარია მსმენელამდე როგორ მიბა და როგორ სკოლის მერხზე ბიძზე ძავა წერ კალმითა გიყო ივა იო იე ბაზარიერა ივა Yeah. Ashkarad ragatsis kompleksian phobia, upro amphibia vidre tskhoveli da mgonia, dilers da mitsakheb khian qovelis ro davrgo, sanam kurdgels akhsenem gakhsovdes doni darko, tavze gi ar gadavijvi gada gajvit amtsams, nu gvajereb tom khart alfamamrebi e gamtsams ამბავი მაგ დარჩებინ ჭირები დღეს ვერ ისადილები იმიტომ რომ ყლეს ვერ მოჭამთამსამს ვერ ხარ ერთნაირები და მაინც ვერ გაიგებდით ტექნიკურად დაგიხსნით რომ არ ხარ ტექნაინები თქვენ დაიბადეთ მაგრამ იცით ვერ გაიზრდებით ალგეცრეკვები მგლისანი და ეგ ვებსაიტები დაგიხურეთ ეხლა იკვებებით რითი გავაძროთ სახეში უაღამეს თუ გავაძრებით უბრალოდ ხარ მითი არსებობრით იმგიდი ხარ მითი ხარ საითამ galaxy არ არსებობს wall street-ი say what თავი პირველი ბანის დარიგებანი ფანი თუ მოიგებს მის მაინც დარჩება ფანი ვინც მოანდომა გასულიყო მაგაზე და თუ არ არის მაგაზე შენ თვითონვე ჩამოუგდე ფრანი და ყველა ეკრანი გადაწვით უფერები ჩაქრა ან დაიპოვე ის ტიპი კაბელი ვინც გადაჭრა ოღონდ ვაკონტროლებთ ექსპრესია საკონტროლო გასრულადებს მიაგენი მაგრამ ძებნის მიზეზი გაქრა ე რომელიმე მხარეს თუ შემამჩნევ რატო ყვირი და როდის მერე გახდა ერენიე გერი გმირი ერთი თამაში ვითამაშოთ ეგ და გაიმედებთ დღეს ჩვენ გავრეპავთან ვიბეტლოებ და თქვენ იცეკვეთ ან ქენი რა გინდა სახელით ამპინა მე მივწერე ჩემს პრობლემებზე მაინც დამსინა აქედან ხმები მესმის რადნათ მინდა ამ დრამებზე გული გერევა მოსვიდრამინა მე რო ვისვია მხაზებიდან შენ უხვედრებ თავს ვიღაცა სირთულისა მეორე წყის რადგან გავს ბიოში ნუ გიწერია ცხოვრების ინტერესი თურმე არი თუება ის ბავშვი ბიოი კლაუს ყველა ვექტორი მომართე ჩემსკენ გემზე მე ვარ სკივრი ყველა ნივთის რასაც შენ ეძებ სადაც ხსნებს ყვები დამჭირდება სამი სიტყვა და დაგანახებ როგორ გავშავდება კარი ბიზღვა, იო!